ტელემაყურებელს ვეუბნები, ძალიან ბევრი ვიდეო დევს ჩემი რეპეტიციის და აწერენ რომ ეს არის ჩემი ფილმი და ვერავინ ვერ გაიგებს რომ აი კაცი მეუბნება და მართალიც ახარ ძალიან კარგი რომ ეს თემა წამოწევი. თუმცა მეგობრები მეგობრებო რომელიც ჩემი ფილმები ბევრი დევს ვიდეოები თუ რა დავარქვა მაგას მეიკინგ ოფები და აწერია ჩემი ფილმი. ეს არ არის ჩემი ფილმი, ეს არის თქვათ გადაღების პროცესი. ან რეპეტიციის ნახულობ შეხედა იქ ანრი გეჩვენება. ერთი წამი. ერთი როლი მიხარი მეთქი. არ მაქმენი მე ხოდი რაღაც ვერ გათქმევინ შანსი არო. ანრი უნდა დავაფარო თუ რა აღარ ვიცი. ეხა ზრდილობა აი ცოტა უნდა დავაბრუნო საქმეები ხარო ზრდილობა კი მინიმუმ ზრდილობა. შენ აწყენინე და გიპარ. მასკე ვაწყენე კაცო არ მომწონა რა ჩემი უბრალოდ რა. მასკე ვაწყენე ესე გითხრა რა გინდა ანრი. ძალიან რაღაც ემოციურ და მაღალ გრადუზე წარიმართა ჩვენი დისკუსია, თუმცა მე მგონი ყველა დავეთანხმეთ ერთმანეთს რომ ეროტიკა, ლამაზი ეროტიკა მისაღებია უნდა იყოს ვინდო. დასამლურ გინდა აღმოსავლურ და გინდა ქართულ ხელოვნებაში გემშვიდობებით.